გამარჯობა მეგობრებო, დღეს ვიღებთ Roblox, როგორც საშის მოდს და აბა წავიდეთ ვითამაშოთ. ზაო, რომელში შევიდეთ? აი ამაში ორში. ჯერ ეგენი შევიდნენ ერთ წამი. აი მოდი, მოდი, კოჩიკო მოდი მალე. დროზე, შედი. მე და ჩემი ძმა ვთამაშობთ, ახლა გამოწიდი და ლექცია გამოდის შემდეგი ვიდეოები. დღეს მე და ჩემი ძმა და გადავიღებთ Brawl Stars-ის ვიდეოს, ხო გინდათ? და დავდევთ მაგასაც. იმედია ეს მართლა საშიში იქნება, თორე ფოტოში ძალიან საშიშად ჩანს. მე ჯერ რაღაცა ესეთი არ იქნება, აი ის YouTube-ზე თუ როგორ რა დადის? აი როგორც თქვა, რისი ხმა იყო ეხლა ეს? აზი არ ვარ, ესე ხმა იყო. რამდენი ხანია შევდივართ? აი ჩემი სკინი ავიღე წინაზე 61 რობუქსად. ხო, ნოლი რობუქსი ჩანს, იმიტომ რომ შენ გაქვს ნაგნები. ხო, მე მაქვს ის, თორე 61 რობუქსი. ჩემ ძმამ 57 რობუქსიანი სკინი აქვს. 57-იანი რაზეა ჩანს? თმებია მხოლოდ. არა, თმები კი არა, იმიტომ რომ შენ ეს შარვალი და ეს სულ გაქვს ნაყიდი და იმიტომ. ოპა, სახლში ვართ? დანახეს კუთხე. აუ! აუ, ჩემ კაცს მოშივდა. ფუ, რანაირი ხმები აქვს. იგუნება. და შენ ესეც. აბა? აუ, აუ, თავ. ოხ, გამიზრდა გული. გამოჭირდა ღილები გამიდეს შემდეგი ვიდეო. ე, რატო შევედი ტუალეტში, ყურში გაკაცი. აი, რატო არ დავრბო სწრაფად? იქ ნახე შევწერდილი, ე. გავაყოთ, აი დაბლა უნდა შევიდეთ, რომ შევწეროთ საჭმელი. ვაფშე არ მეშინია დასაწყისში. ხო, დავწერა. ბიჭო, ხო უნდა ისმოდეს ხმა იქ. ტუალეტში. მგონი იქნებ რა. სპაგეტაკო. It's way მეს ფრაქო. რობუქსი აუ ეს მაცივრის ხო მაგრა მიყვარს. არაფერი არ ჩანს. ვითომ შევჭამოთ და წამოვიდეთ ეხა გარეთ. აუ ბიჭო, თმებში რომ დადიხარ, ე? აუ Hello Neighbors ვამსგავსებ. კარები ჩაკეტილია რატო არ ჩვენი სახლი არ არის. ბიჭო, იმენა Hello Neighbor-ია, ჩემი კაი რა. ნახე! ეს Hello Neighbor-ის სახლია. Hello Neighbor-ია. ბიჭო, სახლიდან ვერ გავდივართ. რა უნდა გავაკეთო, მოდი ისე ვიწავლოთ ზაო, თუ ჭამოთ, თუ ისე ვიჯდეთ. ძილი ხო არ უნდა? დასაწყისის ფილმიდან ვინ უნდა გადავხდეს ის ცენზურა ზაო. ეს ვინ არის? ე. ტუალეტი მინდა. ვაი მე მეგობრებო, მოისაკ მოზადა მეგობრებო, ქენი იყო იქ ეს ნახე, ფუ. ვიცინი. თურმე ტუალეტი უნდომები ნამდვილად. წამი დაბლა ჩავიდეთ. წამო იქნებ ეხლა მაინც გავიდეთ. ანუ ბედიო და რა უნდა გავაკეთოთ? ე რაღაც პირველად მინდა გავიდეთ. წამოდი დაბლა. იქნებ ეხლა გავიდეთ. ეს რა არის? აა, სწრაფად რო გაიქცე 40 რობუქსი გვირს. ბიჭო, ესეთი ხმებია გეგონება ვითომ მოვა კაცი და შეგჭამს. მართლა ეგ გოჩა ბიჭო! ავედი! ის ვინ იყო დაინახეთ მეგობრებო? შემო. ბიჭო, რატო ჩამიკეტე? ო შემო. გამოსკიდა. ბიჭო, საშიში თამაში გავს, ე. ესე ხო. ვაფშე ვერაფერი ვერ გავიგით, მაგრამ დალაიქეთ რომ გამოვიდეს შემდეგი ვიდეო. მეფანჯრი და გაიხედე. აუ, ხო გააღიკანებ, ამათ მაგარი ხარ. რომელი ესა? რო. არა. აბა ტუალეტში შედიო. რაღაცა. მოდი კარგი. ახლა ეგ გაფუჭები ახლა რაღაც. და აღარ. კი რომ გაწყვეტავს? ამიტან რაღაც. ჩოქში მოვედი და მაგარი ჩუდი ხმებია, ე. ბატონო 40 რობუქსი თუ 60. ჩემი ტაძაც მერვის ფასს იღებს. ამ ნერვის ვიყიდი მეორეს, 60 რომ მქონდეს. 71. ანა თმებს მოცეკვავს მაგას ვიყიდი. გადი. არა. წამოზავ. პირველი მე გავდივარ. აქ ფას. ე! ბიჭო, ტუალეტში შედიო, რაღაცას მიწერს. ბიჭო, ის კაცი ვინ არის? დაკვირდით მეგობრებო, ის კაცი ჩვენ გვიყურებს. ჩვენ სახლში მოდის. ჩვენ სახლში მოდის. შედი აქ! შედი აქ! შემო, შემოდი. კარი გაიყო. სად შევიდეთ? აქ მოდი. შეგევალები უკან. მეგობრებო, ეხლა თუ რა მოგვახცევა, ჩემი კა ტელეფონი მივაწყვეტავ კედელზე. ჩემთან ჩანს, შემოიხედე. ხო, ჩემი. ჩემი არა, შენი არა. ჩემი მაგრა ჭედავს. რაღაცა რამდენი მაქვს? 29 მაქვს. აუ, ზავ, ეხლა როგორ გავიდეთ გარეთ? არა, მე ძალიან ნელა დავდივარ, მე რა. ეს. ჩემ სახლში მიდივარ და მართლა? ხო, მართლა გეუბნები. ტუალეტში შედიო. თან ძალიან ნელა მოვშვებოდა. ბიჭო, ტუალეტში შედიო, ტუალეტში ვართ რა ხამუდა. თან ძალიან ნელა მოდიოდა. გაჩერდი? ფეხების ხმა არის. იგი? გაჩერდი. ჩემი ტელეფონი. გავაღო? არა. წამო გავაღო, წამო, წამო. არა, შემოხედე, შემოხედე. კი. ანუ მე შემოხედე. აი მოდი. გაღიმ. წამო მე გავალ პირველი. არა. მე არ მინდა. გაიხედე გოჭო ფანჯრაზე. ფანჯრაში გაიხედე. აუ. ის კაცი ამბობს ჩემ და ჩემი ერთ ტუალეტშიო ბიჭო. ამ ტუალეტში იძახის, წამოდი. ამ ტუალეტში იძახის, წამო, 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 წამო. ჩვენ ხო არ ვართ კულელები? ბიჭო, ის კაცი ამბობს მე გამიხედები, აბა. ახლა რა დგას? მაგით არ მოდის ხო? წამო აქ. გახი. მეგობრებო, ვაფშე რა არის საშიში, გარეთ არ გავდივართ და არაფერს არ შევიდ და. ვაფშე აი. ხო არ არის. არ ვიყენებდი გაშიყვები წინ არ ვიყენებდი. ოხ, მაგო, მაგო. შენ წადია. შენ წადია. ბიჭო, გადით ტუალეტიდანო. მაგას წერს. წამო გავიდეთ ბიჭო. არა. გზაში შეგვხვდება. ბიჭო, ხო და გადით ტუალეტიდან დროზეო. კაი, წამო. წამოდი. მაგრამ მეჭედა. მერე შენ წადი. ხედი თო პატარა ხარ. თამაში ესე ვიდე. ამ თამაშას უნდა გეშინოდეს. მოიცა? შენ ტოვე? მანქანა ვერ შეღიდე ტოვე? რომელი? ტუალეტის. არა. ეტანები ცოტა იმბალები. რა დაწერა? რა დაწერა ახლა? წამგოგდით აბა. შენ გადი პირველი. არა, შენ. ჩვენ დილას დააკვირდი. წამოდი ბიჭო, ერთად გავიდე. სამი, ორი, ერთი. არ დაწერა. არა, შუქი. ვერ გავიქცევით ამ სახლიდან. მაინც ვერ ხელა დავდივართ. გავაკეთოთ, რომ ვერ მოვიცეთ. წამ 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 ის სახლში შევიდეთ, იქ შევიდეთ, იქ შევიდეთ, წამ. იქ მეგობრებო, ეხლა თუ ის იქ ოთახში რამე იყო, მე ეგრე გავდიჟე ვიდეოს. შედი აბა. ო, გავიქცეთ იქიდან. უნდა წამოვალ. რა არის? რა წერს? შემოდი. შენ და სულ სხვა რამე დაწერა, ჩემთვის სულ სხვა რამე. რაღაც წერს და წაიკითხე. კი მგონი ინგლისური იყოს. ეს კარები ახლა ვინ გააღო? ზო? ბიჭო, ამ ტუალეტში ამბობდა წეღან, გამოდი მაქედანო. თუ რამე იქ გაცია. აა, ბიჭო, ჩარეცხე და ჩვენ გაგიზრდებაო. მე რა ჩაირეცხა ჩემი კაი. ვახ, შენი გამისკდა გული. ტელეფონზე რაღაც მომიწერა მესიჯი. ბაძ მეც როგორ მაქვს? აუ! ნინი. გადასათარგმნი გაქვს? მოდი გადასათარგმნი. მოდი გადამითარგმნე. რაღაცაზე გვეცნი. მეგობრებო, გადაგვითარგმნე და ანუ მეგობრებო, დედამისი წერდა ამ კაცს, რომ ანუ ქორწილში არის ამის დედა და ასე თქვა, რომ მაგის კოსმეტიკებში არის რაღაცა ხალი და უცნაურიო და უცნაური რაღაცები ხდებოდა. ამის დედა მოვა ჩვენ 12-17 ისკენ რა. და ეხლა ჩვენ უნდა ჩავიდეთ დაბლა სართულზე. წამო ჩავიდეთ. მრვანე მეჩავა. აქ ეს დაწერა, რომ არავინ არ დაინახა იქ. არავინ არ წამოზაო. არა მინდა რომ მე დავინახო თქვენ. აღარ მოდი გამოვიძახოთ. მეგობრებო, კარგად იყავით, დასასრულია ეს ვიდეოს და ეხლა გადავიღეთ Brawl Stars-ის ვიდეოს და მერე კიდე ამის მეორე ნაწილს, აბა კარგ ნახვამდის.